ზოგი ამბობს მე ეხლა სადა მაქვს იმის ძალა წმინდანივით ვიცხოვრო. თუ წმინდანივით არ იცხოვრე სასუფეველში ვერ შეხვალ. იქ მხოლოდ წმინდანებს ღებულობს უფალი. მაგრამ ეს წმინდანები იმას კი არ ნიშნავს, აი როგორც თქვი ეხლა მართალი ეს რომ შეცდომას არ დაუშვებს. შენი განწყობა უნდა იყოს, რომ მე რაღაცას რო არასწორს ვაკეთებ, უნდა გამოვასწორო. როგორ უნდა გამოვასწორო? მე უნდა მთელი გულით უფლის წინაშე ვეცადო, რომ ჩემი ცხოვრება დადგეს იმ კალაპოტში, რომელი კალაპოტიც არის ცხონების კალაპოტი. ნუ იტყვი, რომ მე წმინდანი ხო არა, სად შემიძლია. ჩვენ რო აიღო ვთქვათ, მარიამ ეგვიპტელი, რა დღეში იყო ქალი? ხო კარგად ვიცით მისი ცხოვრება. ნებისმიერ თქვენთაგანი მაგნაერი ვინმე რო იყოს, ესე განკითხვით მოკვდებით, ეს ვინ ყოფილა და ამან რა გააკეთა. ჩვენ დღეს წმინდანად გვყავს ეს ადამიანი. რატომ? იმიტომ რომ სრულიად.